გამარჯობა მეგობრებო. სკანდალი არგენტინის გარშემო, ხმაურიანი განცხადება კვარაცხელიაზე და ჩაკვეტაძის ტრაუმის სიმძიმე. ხოლო თუ ფეხბურთი გიყვარს და გსურს ყოველთვის ახალი ინფორმაციები მოისმინო, მაშინ მოიწონე ვიდეო და გამოიწელი არხი. ეს თქვენთვის ორი წამის საქმეა, ჩემთვის კი დიდი мотиваცია. მადლობა თუ შენ ეს ჩემი ორი პატარა თხოვნა გაითვალისწინე და მოდი დავიწყოთ. კვარაცხელიაზე ბოლო დღეებში ორი განსხვავებული შეფასება გავრცელდა. ერთი მის ნაპოლიდან წასვლას ეხება, მეორე კი შესაძლო ადგილს პრემიერ ლიგის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ გუნდში. ნაპოლის ყოფილმა სპორტულმა დირექტორმა მაურო მელუზომ განაცხადა, რომ კვარაცხელიას გაყიდვა კლუბის შეცდომა არ ყოფილა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ხუჩასთან ახალი კონტრაქტის გაფორმება ვერ მოხერხდა, ნაპოლი მოქმედი ხელშეკრულებით დაცული იყო და საბოლოოდ კვარასგან როგორც სპორტული, ისე ფინანსური თვალსაზრისით მაქსიმალური სარგებელი მიიღო. ფინანსურ ნაწილში ამ არგუმენტის გაგება მარტივია. ნაპოლიმ ფეხბურთელი მცირე თანხით შეიძინა. მასთან ერთად 33 წლიანი პაუზის შემდეგ იტალიის ჩემპიონი გახდა და შემდეგ PSG-ში 80 მილიონ ევროთ გაყიდა. თუმცა სპორტული კუთხით შეფასება უფრო რთულია. პარიზში გადასვლის შემდეგ კვარაცხელიამ უმაღლეს დონეზე თამაში გააგრძელა. ამიტომ საკითხავია ფინანსურად მომგებიანი გარიგება ყოველთვის ნიშნავს თუ არა სწორ სპორტულ გადაწყვეტილებას. ამ თემას კი ნაჩო მონრეალის კომენტარიც დაემატა. არსენალის ყოფილმა ფეხბურთელმა თქვა, რომ ლონდონურ კლუბს მარცხენა ფლანგის გაძლიერება სჭირდება და თავად სპორტული დირექტორი რომ იყოს, კვარაცხელიას ან ბრედლი ბარკოლას შეძენა შეეცდებოდა. მონრეალის აზრით არსენალს თითქმის ყველა პოზიციაზე მაღალი დონის ფეხბურთელი ყავს, თუმცა მარცხენა ფლანგზე გუნდის გაუმჯობესება კვლავ შესაძლებელია. მისი ლოგიკით PSG-დან ერთ-ერთი ასეთი შემტევის დამატება ორმაგ ეფექტს გამოიწვევდა. არსენალი გაძლიერდებოდა, პარიზული კლუბი კი ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოთამაშეს დაკარგავდა. რა თქმა უნდა, ეს უფრო სურვილია ვიდრე რეალური სატრანსფერო სცენარი. PSG-ს კვარაცხელიას გაყიდვის აშკარა მიზეზი არ აქვს და თუ რომელიმე კლუბი მაინც შეეცდება მის დამატებას, საუბარი ძალიან დიდ თანხაზე იქნება. საინტერესო კი ის არის, რომ სანამ ნაპოლი კვარაცხელიას გაყიდვას დასრულებულ და ფინანსურად გამართლებულ ისტორიად მიიჩნევს, ინგლისში უკვე მსჯელობენ თუ რამდენად გააძლიერებდა ქართველი პრემიერ ლიგის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდს. ამიტომ ნაპოლიდან ეს განცხადება უფრო მეტად თავის დაწყნარებას გავს. გიორგი ჩაკვეტაძის უდინეზეში გადასვლა სამწუხარო ამბავის მოყვა. ქართველი ფეხბურთელი ტრავმირებულია და გარკვეული დროით უქმობა მოუწევს. როგორც იტალიური კლუბი ოფიციალურად წერს, პრობლემა ახალი არ არის. ჩაკვეტაძემ დაზიანება ჯერ კიდევ ივნისში საქართველოსა და რუმინეთის სამხანაგურ მატჩში მიიღო. მიუხედავად ამისა, გიორგი ახალი სეზონისთვის მზადებას უდინეზესთან ერთად შეუდგა, თუმცა ვარჯიშების განახლების შემდეგ ძველმა დაზიანებამ კვლავ იჩინა თავი. კლუბის განცხადებაში ნათქვამია, რომ ფეხბურთელი უკვე რეაბილიტაციის პროცესს გადის, თუმცა ამ ეტაპზე ზუსტად უცნობია რამდენ ხანს იუქმებს. წინასწარი ვარაუდით სრულიად ფორმაში დასაბრუნებლად მინიმუმ 3 კვირა შეიძლება დასჭირდეს. თუმცა ყველაფერი იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ როგორ წარიმართება აღდგენის პროცესი. და კი დავძენ იმასაც, რომ უდინეზე სეზონს 15 აგვისტოს იტალიის თასზე პადოვასთან მატჩით დაიწყებს, ხოლო სერიას პირველ ტურში 22 აგვისტოს კომო შეხვდება. ამიტომ უკვე ჩნდება კითხვა, მოასწრებს თუ არა გიორგის სეზონის სტარტისთვის სრულიად გამოჯანმრთელებას. მაგრამ მთავარია დაბრუნება არ დააჩქაროს, რადგან საუბარია ცვლის მოტეხილობაზე, რომელმაც ერთხელ უკვე შეახსენა თავი. ქართველი ფეხბურთელების სატრანსფერო ზაფხული კიდევ უფრო საინტერესო ხდება. გავრცელებული ინფორმაციით, სურიკო დავითაშვილმა კარიერა შესაძლოა იტალიის სერიაში, კერძოდ კი ბერგამოს ატალანტაში გააგრძელოს. ფრანგულ მედიაში წერენ, რომ დავითაშვილმა ატალანტასგან მისაღების შეთავაზება უკვე მიიღო, თუმცა საბოლოო სიტყვა სენტ-ეტიენზე იქნება დამოკიდებული. თუ ფრანგული კლუბი შესაბამის შეთავაზებას მიიღებს, დიდია შანსი, რომ მხარეები მოლაპარაკებების მაგიდას მიუსხდნენ. ამ ეტაპზე იწერება, რომ სენტ-ეტიენი ქართველი შემტევის სანაცვლოდ დაახლოებით 20 მილიონ ევრომდე ითხოვს. ეს თანხაც კი კარგად აჩვენებს, თუ რამდენად გაიზარდა ზურიკოს ფასი ბოლო პერიოდში. სენტ-ეტიენში მან თავი გამოიჩინა როგორც ფეხბურთელმა, რომელსაც შეუძლია რომ თამაში საკუთარ თავზე აიღოს. ატალანტას ინტერესი კი განსაკუთრებით საინტერესოა, რადგან ბერგამოელებს წლების განმავლობაში კარგად გამოსდით ისეთი ფეხბურთელების განვითარება, რომლებსაც სისწრაფე, ტექნიკა და თავისუფალ სივრცეში თამაში შეუძლიათ. ფრანგულ პრესაში კი წერენ, რომ სურიკოს წასვლა პრაქტიკულად მოსალოდნელია, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სენტ-ეტიენი ფინანსურად მისაღებს შეთავაზებას მიიღებს. ახლა კი თქვენი აზრი მაინტერესებს. სურიკოსთვის ატალანტა იდეალური ვარიანტია, თუ უფრო სწორი იქნებოდა ისეთი კლუბი, სადაც ძირითადში თამაშის გარანტია უფრო დიდი ექნებოდა. მოგეხსენებათ, არგენტინამ შვეიცარიამ მძიმე ბრძოლაში დაამარცხა და მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალში გავიდა, სადაც ინგლისს შეხვდებიან.
აღსანიშნავია, რომ ინგლისთან შეხვედრის წინ ლიონელ მესი მეტოქის შესახებ ისაუბრა. ინგლისთან შეხვედრა განსაკუთრებული იქნება. პირველად ვთამაშობ მათ წინააღმდეგ, თითქმის ყველა შეხვედრი ვარ მათ გარდა. ისინი შესანიშნავი გუნდი და ფეხბურთის გრანდი არიან. ასეთ მეტოქეებთან დაპირისპირება ყოველთვის ამაღელვებელია, განაცხადა მესი. აქვე კი დავძენ იმასაც, რომ ვინც ამ შეხვედრის ანგარიშს გამოიცნობს, მისი კომენტარი მომდევნო ვიდეოში გამოჩნდება. მატჩის შემდეგ კი ყველაზე დიდი კამათი ემბოლოს გაძევებას მოჰყვა, რადგან ბევრმა ვერ გაიგო რატომ ჩაერია ვარი და როგორ შეიცვალა მსაჯის გადაწყვეტილება. თავდაპირველად ლიანდრო პარედეს ემბოლოს წინააღმდეგ წესების დარღვევისთვის ყვითელი ბარათი უჩვენეს. ვარმა კი მსაჯს ეპიზოდის გადამოწმება ურჩია, რადგან მომენტი პოტენციური წითელი ბარათის კონტექსტში განიხილებოდა. ვარზე კი აშკარად გამოჩნდა, რომ ემბოლოს ეს ქმედება სიმულაცია იყო და მან წითელი ბარათი დაიმსახურა. ამის მიუხედავად არგენტინის გარშემო ეჭვები და შეთქმულების თეორიები კიდევ უფრო გაძლიერდა. ბოლო პერიოდში ხშირად გვესმის, რომ FIFA-ს ლიონელ მესის ტურნირზე დატოვება სურს, რომ არგენტინას შედარებით მარტივი ბადე შეხვდა და გადამწყვეტ მომენტებში მსაჯები მოქმედ მსოფლიო ჩემპიონებს ეხმარებიან. შვეიცარიასთან მატჩის შემდეგ ინტერნეტში გავრცელდა პეტიციაც, რომელიც არგენტინის ტურნირიდან მოკვეთას და ინგლისის პირდაპირ ფინალში გასვლას მოითხოვს. მას უკვე მილიონობით ადამიანმა დაუჭირა მხარი. რა თქმა უნდა, ასეთი მასშტაბის რეაქციის იგნორირება რთულია, მაგრამ ხელმოწერების რაოდენობა თავისთავად არაფერს ამტკიცებს. გულშემატკივრის უკმაყოფილება, ემოცია და კონკრეტული გადაწყვეტილების მიუღებლობა ჯერ კიდევ არნიშნავს, რომ ტურნირი წინასწარ არის დაგეგმილი. ამ ყველაფერს კი დაემატა ფრანგი ჟურნალისტის რომან მოლინას გამოძიებაც. მოლინა აცხადებს, რომ არგენტინა საფრანგეთის ფინალამდე რამდენიმე დღით ადრე AFA მსოფლიო ჩემპიონატიდან მისაღების შემოსავლების მნიშვნელოვანი პროცენტი კომპანიას გადასცა, რომელსაც ფეხბურთთან პირდაპირი კავშირი არ ჰქონია. ეს ბრალდებები ნამდვილად სერიოზულად ჟღერს და შესაბამისი ორგანოების ყურადღებას იმსახურებს. თუმცა ამ ეტაპზე ეს ჟურნალისტური გამოძიება და წამოყენებული ეჭვებია. რაც შეეხება არგენტინის ბადეს, გუნდმა ჯგუფში პირველი ადგილი საკუთარი შედეგებით მოიპოვა. მათ არ აურჩევიათ მეტოქეები და არც ტურნირის ფორმატი შეუქმნიათ. ძლიერი ნაკრები ჯგუფს პირველ ადგილზე სწორედ იმიტომ ასრულებს, რომ შემდეგ ეტაპებზე შედარებით ხელსაყრელი მდგომარეობა მიიღოს. ეს ფეხბურთში ჩვეულებრივი სპორტული უპირატესობა და არა საჩუქარი. შეიძლება ვიკამათოთ კონკრეტული მსაჯის გადაწყვეტილებაზე. შეიძლება ვთქვათ, რომ ზოგიერთ ეპიზოდში სხვა ინტერპრეტაციას შესაძლებელი იყო, მაგრამ ამ ტურნირზე ჯერ არ გვინახავს ისეთი აშკარა და უდავო ვარის შეცდომა, რომელიც მიზანმიმართული დახმარების მტკიცებულებად გამოდგებოდა. და საერთოდ, ვფიქრობ, რომ ზოგჯერ ფეხბურთის ყურების დროს თავად ფეხბურთი გვავიწყდება. მესი 29 წლის ასაკში კვლავ მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალშია. არგენტინა საუკეთესო ფორმაში ნამდვილად არ იმყოფება. გუნდის თამაში პრობლემების ჩანს და საფრანგეთი, ინგლისი თუ ესპანეთი ამ ეტაპზე გაცილებით უფრო დამაჯერებლად გამოიყურებიან. ამიტომ ამ შემადგენლობითა და ასეთი სათამაშო ხარისხით არგენტინის კიდევ ერთხელ ჩემპიონობა მარტივად წარმოსადგენი ნამდვილად არ არის. მაგრამ სწორედ ამაშია მთელი ამბის სილამაზე. მიუხედავად ასაკისა, მესი კვლავ ახერხებს გადამწყვეტ მომენტებში გამოჩენას, გუნდის ლიდერობას და მილიონობით მაყურებლისთვის იმ ემოციის შუქებას, რომლის გამოც ფეხბურთი გვიყვარს. შესაძლოა ეს მისი უკანასკნელი მატჩებია მსოფლიო ჩემპიონატის ასეთ დიდ სცენაზე. რონალდუს შემთხვევაშიც მსგავსი განცდა ჰქონდა. ორი უდიდესი ფეხბურთელის ეპოქა ნელ-ნელა სრულდება. ამიტომ ჰეითერები საუბარს აუცილებლად გააგრძელებენ, მაგრამ რამდენიმე წლის შემდეგ ადამიანებს სწორედ ეს მატჩები, ეს გოლები და ეს უკანასკნელი დიდი საღამოები მოენატრებათ. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის კითხონა, რომ ავიდეთ მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერი არხი, რათა იყო მუდმივად საქმის კურსში. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მე კი მომავალი ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით.